ყველასთვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერების ახლებური ვერსიები და არაერთი პრემიერა. ბათუმში აჩიკო ბერიძის პირველი სოლო კონცერტი გაიმართა. საღამო დავით მაზანაშვილის ბენდისა და საქართველოს ქალთა კამერული ორკესტრის თანხლებით ჩატარდა. ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი ნაწარმოებები, ქართული და უცხოური რეპერტუარები, ახალი სიმღერის პრემიერა, პროფესიონალ მუსიკოსთა გუნდი და ყველაფერი ის, რაც გემოვნებიანი მუსიკალური საღამოს შექმნისთვის აუცილებელია. არჩილ ბერიძემ მშობლიურ ქალაქ ბათუმში პირველი სოლო კონცერტი გამართა. ღონისძიება მსმენელს დღეს საღამოსაც მასპინძლობს. გუნდა სულით მინდოდა, რომ მთელი ეს წლები მოკლედ ისთვისაც ვემზადებოდი, მოკლედ ეს გუნდი სულ დამედო სცენაზე და თან ეს ყველაფერი მოხდა ბათუმში, ჩემ მშობლიურ ქალაქში და თავის დანარჩენს ალბათ მსმენელი და მაყურებელი თვითონ შეაფასებს. ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის დიდი სცენა სწორედ ის ადგილია, სადაც მომღერალი არჩილ ბერიძე წლების წინ ბავშვობაში საკუთარ კარიერაში პირველ მნიშვნელოვან პროფესიულ ნაბიჯებს დგამდა. ამიტომ ამ სცენაზე პირველი სოლო კონცერტის ჩატარებასაც სიმბოლური დატვირთვა ჰქონდა. ამ ისტორიის შესახებ კი მსმენელს კონცერტის დრამატურგია და დეკორაციები უყვებოდა. ბედნიერი ვარ დღემდე დღეს ჩემი ძალიან ახლობლის ჩემთვის ძვირფასი კაცი საჩიკო ბერიძის საღამო იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო ყველა ჩვენთაგანისთვის განსაკუთრებით ქართული სიმღერის მსმენელისთვის ფანტასტიკურად ჩაიარა მადლობა მსმენელს სიმღერა მთელი ჩემი ცხოვრება ასე ჰქვია ფესტივალს რომლის ფარგლებშიც მეორე დღეა ბათუმში ყველასათვის ცნობილი და მელოდიური ჰანგები ჟღერს ჯგუფი ალილოს დავით მაზანაშვილის ბენდისა და საქართველოს ქალთა კამერული ორკესტრის თანხლებით გამართულმა პირველმა სოლო კონცერტმა მაყურებლის ოვაციები დაიმსახურა ოვაციებიდან გამომდინარე მივხვდი რომ ეს კონცერტი იყო წარმატებული ზღვარს გადააჭარბა კიდევ ერთხელ დავინახე რომ როგორი სიყვარული ცნობია ბათუმელებს საოცარი დახვედრა მოგვიწყვეს და დიდხანს გაყვება ალბათ ეს ემოცია. კონცერტს გავიმეორებ დღეს საღამოს და არ ვიცი, ალბათ კიდევ უფრო მეტი მუხტით ჩატარდება. ღონისძიება ქალაქ ბათუმის მერიისა და აჭარის კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გაიმართა.